მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგეთ Inside GG's და ისევ და ისევ ხვლისტი ბრძანდება ჩემთან ერთად. ხვლისტი როგორ იყო წინა ვიდეო? ა? იცაგები. იმენა ტოტალური წაგება, ბრატ, ტოტალური. მოდი 50 მოიგეთ და წავაში წავა. 50 დოლარიანები ვიყიდოთ რამე. ა ერთი ეს. ა ერთი 100 დოლარიანი რომე. გაურისკოთ ცოტა ე. და თუ გარის სხვა არის, თელთახისას იყიდე ირაკლი ერთი. აი, ანა მაგას ვეჭველი ვიყიდე ხლა, თქმა უნდა, მაგრამ სასთან ვინსაიდზე თქმუდა ოპტკარო ჩე, პრომოკოდი მაქვს მე ირაკლი 100%-იანი და ირაკლი 30. აა, ოკეი. შავი მოვიდა. შენი აზრით ხლა რომელი მოვა ე? აჰა, კიდე შავი. შავი თუ წითელი? უცებ. წითელი და წითელი, წითელი, წითელი. წითელი დავდოთ. $100. აშა. ვლისკი $100 თქო. მე არ წამაგებინო, იცოდე. არ წამა. კაროჩე. გავითხარ, გითხარი? მე რო დამაფიქრე. აა, ბოდი $24 აქ დავდებ. 14x-ზე. მაინც რა იცი რა ხდება. ყოველ შემთხვევაში. დაისრულოს ახლა, ბიჭო. ვაი, მე ბიჭო. ვიდი რა, მიადგა, ერთი წელიღო ახალი რაკი. ბოდი აბა ერთ წამა. ამას ვეთამაშოთ. აუ ნახე ეს 1 2 2-ზე დაკრაში ამა. დაკრაში რა, დაკრაში და არ ახვიდე ზევით, არ ახვიდე ბიჭო, არაჩა. ოპა, ჩვენი საყვარელი ფერები პატიცამუნა. აბა, კაროჩი რე ბიჭაიწებიან დაველოდ კაროჩი ეხლა და მე დავდოთ რა. დავაგულეთ ერთი რიგადება რა. ძვანე ოპა პა პა პა. წვანე ჩაიწო. წვანე ზევდებ. ხვლისტი. წვანე ზევდებ, თმო. მაგან დაგვაქცია წინაზე გახსო? აქ მე მაზუტა. $144 იგებთ, ე. წვანე, თქო, არ ჩაიწვა, არ გადამრიო. ეგ არის, ბიჭო, აბა რა. ხუ არ кайფა. ეხლა შემდეგი. რომელი ჩაიწვა? გამოიტანე და კიდე დადე. დადე ახლა უცხო გამო. რომელი აი მე რამდენი ბიჭაა ბიჭო ყველა ჩაიწვა აი ამას ფიქრობე დავაი და აუ დაუ არა ვაფშე არაფერს არ ვიგებთ ბიჭო წონი ჩაიწვა მარტო წონი ზევდებ ეხლა ხვლისტი ას $80 ჯიბეში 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 თქო არა შენ მე და იმას დიდი ისე. წანე ზედა კიდე. კი. ისე წანე ზედა. მაგი ფერი არ მოასება ზმა. ნახე ბიჭო, რა 1 2 3 4 5 6 ეგ არის ბიჭო. აა. ეხლა. $50-იანია. ეხლა დებ ქრისტე აი აქ უყურე. და $150 ვიგე. ხტოვა, ვაი არ ჩაიწვა. არა ბიჭო. აი რა. დაჟე ძალა. დაჟე მაგის შეიძლება. მაგფერზე და ისე. აუ ახას შეიძლება. იმენა ოლინი გაუშვი ბიჭო. გადაურჩი кайფობ. გამოიტანე ეს უსებ გამოიტანე. ოა, ნაის. ნუ არ გინდა. მოიწდე. ას. აა, გვაქვს ფული ჯერ ერთ წამი. $100 ვიგებ, მიდი გთხო. ბევრი საწაზის, ის შეიძლება ნახე? არა, გადარჩენ ბიჭო. დაფლეს მე რამდენჯერ შეიძლება ბიჭო? კაი, დაფლეს მე. დაფლეს მე. არა, არა, ხვისტი. არა, დამიჯერე. კიდევ კაი ბიჭო. დააგერო ნერვიზე. ვაიმე, $100 გიქა. $100 გიქა. დაფილოსო. კარჩი არა, ეხლა დაველოდოთ. არა, ძალიან ბევრი ზის ბიჭო. აი, თუ გადარჩენ ჩემი კაი. ძალიან ბევრი ზის რა. ვისტაბილო. აი, მე გთხო, გთხო. არ ჩაიწვა. $160. არა, ბიჭო, არა. რამდენჯერ შეიწვა ეს დაფილოსფერი, ბიჭო? რომელზე? დადევი რა. ой, цану по кვეყანა чайიцо, დადევი кайია. აი ლურჯი. აქ მოდი.
$140 დოლარი, მიდი, გთხოვ რა. წვანენ თვარჩი არ შეიძლება ახლა, ნახე. ლურჯი არა, ლურჯი არა, ლურჯი არა. დაჩი და ბაზარი არა, კაია. კაია, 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 კაია. ეს გამოიტანე. ეს გამოიტანოთ. იმენ აი 2x-ი თავისთვის გამოიტანსე. 2x. და შენს გედოს რა, ნუ ბო. მე кайფებით, ბიჭო. შეიძლება? ჩაიწვა ეგრევე, ბიჭო. დადეკიდე, დადეკიდე. აუ, кайც, მომას გააფიცე, რა პონტია, ბიჭო. მიდი, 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 გიჟო, მიდი, გიჟო. турбо мужоусе турбо турбо арлашენი რა ბოდი აი ეს ბოლო არის აი ეს არის ბოლო ახვალ ორჯი ახვალ თუ არ დავსიო გავდივარ აქეთა და ეგრევე ფერებში წავიდით რა ფერები მაგარია ფერები ვარ და მაგარია სიმონის იმაშულა 2 არ ჩაიწვა მიდი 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 ეგარი, ეგარი, საღო. მაგერთო 5-10 ერთ რამდე აქვს. საღო. შავზე დავდოთ. წითელი იქნება სავარაუდო. რა წითელი იქნება ხრიშტი გაჩერდი ახლა. მანი. ისი არ. აი ეს ხოლმე ისეთი ფერია ირაკლი წითელი. აუ არ რატო 14x-ია მგონი. ეგარი, კაია ბიჭო, ბრა, ეს ხოლმე მენა ფულია ჩემე. იესამის ფერი? წვანე ისე მოდი. ნახე რა დროს დავდი უნდა მოსვიყო ბიჭო. ბოლო წამებდი. ოპა, დაძავე, ველი გიფერაფის. ძვანე. ოიმე, $300 ვიდი თქო. ხაბა. არა, რა დროს ბიჭო. ოლინი ხრისტი. ძვანე ის ვაქფე მოდა გვაქცია წინაზე. ეგარი ოპა ეხლა უყურე ეხლა უყურე იასამნისფერი მოდი ირაკლი თქო $400 არ ჩაიწვა მასალგოლი მოიმე მოიცა ხო გამოვიდა თოდი მოიცადე ერთი წამი ეხლა მას მე გავყიდი მალე უნდა ხო. ოპა, ჩაის. და აუ მაგი დაგედოი. აი, ახლა აზრი არა, ყილა დადები მან. და ვაიდა გაორმა საქნას. შანსი არა არ გეისვის მასე. მიდი რა. შეუძლია ბიჭო. ქრისტე არა შეგეგე არა შავი $200 გთხოვ რა გთხოვ შავი ფერებზე არ წამიყვანო მიდი რა მათამაშინთან შავია შენი არა ბიჭო დადე რაც არის ირა. ბოლო დადება რა, რაც არის არის, იო. სიო ეგ არის, ბოლო დადება. ხო, ბიჭო, რა წითლები, ხუ არ кайიფობ. შავი. რა? აუ, არა, მობას გაფიცებდო. მოკლედ ბიჭები, დღეს ამი დაგემშვიდობით, მოგწონოთ დაალაიქეთ და კომენტარეთ, ძალიან მაგრად ვერისკავეთ და ბოლოს ძვა დამთავრდა. კარგად იყავით, ჩასწავდით.